გილამშვიდობისა. მიკითხა? გიკითხა. გამარჯობა ბატონო ვახტანგ. ბოდირს გიხდით დაგვიანებისთვის, საცობში მოვყევი. სასტრაფოდ შემოვდი. ეხლავე. გონი ცუდა და ჩემი საქმე. გონი. რაღაცა გაბრაზებული. მოსმენის და თვალთვალის საქმე, წავიდა. შეიძლება ბატონო ვახტანგ. მოდი. აი მოსმენების და თვალთვალის საქმე. უცა ამ პირს ექსპერტიზაში წაიღებ. ეტყვი რომ ჩემგანაა. დაადგინონ რამდენად აუთენტიურია. ოღონდ შეიძლება სწრაფად. პროცესისთვის მჭირდება. გასაგებია. ხომ მშვიდობაა ბატონო ვახტანგ. რატომ მეკითხები? რაღაც აღელვებული ჩახართ. მშვიდობა. ეჩადე მალე მოგვარ უნდა. აქ ხარ საჭირო. დატოვებ თუ არა წამოდი. თავისუფალი ხარ. დიახ ბატონო ვახტანგ. სასამართლო მობრძანდება. გთხოვთ, აბრძანდეთ. გთხოვთ, აბრძანდეთ. სასამართლოს დღევანდელ სხდომას გახსნილად ვაცხადებ. ბრალდების მხარეს ვთხოვ წარადგინოს მორიგი მოწმე. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს გვანცა გვაწაძეს. მანდატურს ვთხოვ შემოიყვანოს მოწმე. ქალბატონო პროკურორო, შეგიძლიათ დაკითხოთ მოწმე. ქალბატონო გვანცა, გვითხარით, რა შედიოდა თქვენს უშუალო მოვალეობაში, სასჯელ აღსრულების მერვე დაწესებულებაში მუშაობის დროს? სამეთვალყურეო ოთახში რიგითი თანამშრომლის მოვალეობას ვასრულებდი. კამერების დახმარებით თვალი უნდა მედევნებინა დაწესებულებისათვის. გვითხარით, სად იყო განთავსებული ეს კამერები? პრაქტიკულად ყველგან. Ну, რამოდენიმე სათავსოს გამოკლებით. Ану საკნებშიც. დიახ. გამარჯობა. ვა. გვანცა? რა შვებით? შვიდობა. აჰა. გონი ბუნტი არ არის. ფუნტი არ გვინდა ლევან, ვერთმა დაგვიფაროს რა. და ბუნტი თუ დაიწყო და პატიმრებმა ჩვენამდე მოაღწიეს, ხო იცით გოგოებო რაც უნდა გავაკეთოთ? ვიცი, სტანდარტულ პროტოკოლში წერია. რა წერია კიდე, ისიც ხარ წერია, რომ უნდა შეეცადო მოდუნდე მოეშვა და სიამონება მიიღო, ა? სალ. კარგი რა. ამ თემაზე ხუმრობა არაკორექტულია. ო. მართალს გეუნებო, ლევან. ლევან.
იყო თუ არა სათვალთვალო კამერა სერგო თეთრაძის საგანში? კი ბატონო. ეს ახალია. აჰა. მოუსწრიათ დამუშავება. კერგეთი კაკალია. ბრაიცი. პოლკოვნიკია. ომის ვეტერანი. განსასჯელების პირადი მონაცემების და თვისებების განხილვა ჩვენს კომპეტენციაში არ შედის. რატომ სალომე? ბუნტი რო დაიწყოს, ხომ უნდა ვიცოდეთ, ვის როგორ მიუდგეთ? ინდივიდუალური მიდგომა საჭირო არ არის. პროტოკოლის შესაბამისად იმოქმედენ. რა დაეშავა? სამშობლოს უღალატა. რა ქნა? სამშობლოს უღალატა. პოლკოვნიკ თეთრაძესთან მიმართებაში რამე უცნაური ან საეჭვო გარემოება ხომ არ შეგიმჩნევიათ? დიახ, სწორედ ჩემი მორიგეობის დღეს გაიყვანეს ციხიდან. ქალბატონო გვანცა. სრულ. ქალბატონო გვანცა, რა კავშირი აქვს პოლკოვნიკი თეთრაძის მერვე დაწესებულებიდან გაყვანასა და იმავე დაწესებულებაში ელექტროენერგიის გათიშვას? პირდაპირი კავშირი აქვს. დენის ჩაქრობის მიზანი იყო, რომ ჩანაწერებში არ გამოჩენილიყო პოლკოვნიკი თეთრაძის დაწესებულებიდან გაყვანა და დაბრუნება. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორ ახერხებ? ხართ საბძოლელად მზად? დიახ ბატონო ზიად. სრულ მზად ყოფნაში ვარ ბატონო ზიად. ძებლოგზე გადართ. იქ საინტერესო არ არის. იქ გონი რაღაც ხდება. ყურადღებით იყავ. ვაიმე. შუქი გაიტიშა. ე. წესით გენერატორი უნდა ჩართულიყო უკვე. არ ჩაერთვება. სალომე, სტანდარტული პროტოკოლით როგორ ვიქცევით ასეთ შემთხვევაში? ზემდგომს უნდა მოახსენო. გათიშულია. სამეთვალყურეო განყოფილების მორიგე ლევან სარიშვილი. ოთახში დენი გაითიშა. მიღება. მოთხობა ყველგან გაითიშა. ვიმეორებ, სამეთვალყურეო ოთახში დენია გამორთული. ვერ ხერხდება პერიმეტრზე დაკვირვება. სალომე, და ასეთ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ასეთ შემთხვევაში ყავას ვამზადებთ. სანამ ჯერ კიდევ ცხელია წყალი აპარატში. მე აქვს წყალი. ყველაფერი წესრიგშია. შეინარჩუნეთ სიმშვიდე და ელოდეთ ელექტროენერგიის მოწოდების აღდგენას. გასაგები. შენთვისაც გასაგებია? ზვიადი იყო არა? აჰა. მაშინ გასაგებია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ელექტროენერგიის გამორთვა ავარიას არ უკავშირდებოდა. არა. ავარია ან რაიმე სხვა რომ ყოფილიყო, გენერატორი ავტომატურად ჩაირთვებოდა, რაც ასე არ მოხდა. გენერატორიც იმან გათიშა ალბათ ქსელიდან, ვინც დენი გამორთო. იცით, ორივეს ჩამრთველი ერთ ოთახშია დამონტაჟებული და აქედან გამომდინარე ძალიან მარტივად შესაძლებელი იყო ეს ოპერაცია. გასაგებია. დაახლოებით რამდენი ხანი იყო გამორთული შუქი? მიახლოებით 3-4 საათი ალბათ.
Aha, რა წერდება, მოვიდეს უკვე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მოდი ახლა ვნახოთ ჩვენ ჩანაწერები. აჰა. რატო ჩაგვიქრეს შუქი? ისე მეც ვნახო. გაყავთ. ჰმ? გაყავთ. სად მიყავ? ამას შეხედე. გარეთ გაყავთ. სტოპ. თეთრაზე გაყავთ. ეგ არის. ეს ვინ არის? ეს მუხაძია და ხოდე ზვიადი იქნება. აა ზვიადი. შველის? მაგრად. ბევრი არ მოგივიდეს იცოდა. არ კიდა? არა. მე ის მიჩემნია. ვახტებ აი. მუშაობ. რა ვარ ხდება? არაფერი. მაგარი ბიჭი. Скамі. А, біза чему? Дитхас უნდა გელოდოთ ახლა, ა? Давай ядеки მოაწერე ხელი შესირო შენო. Წამოაყენეთ. Адешენი. Моди შენი полковники дедан. შენი შეძამო. ნახავთ ვარ მოაწერე. დაიგუდები და მოგეთყვით ეს რა. ნახავთ ვარ. დედამის დედა მოთხრას წარადაც ხო? არ დაწეხო შედედა. და ჩემი დედა შევეცი. მოკდი შენი დედა. დედა. დაიგუდო. დაიგუდო სამის დედა მოთხრა. დაიგუდო. მოაწეროს და მერე გაიგუდოს. დაიგუდო სამის დედა მოთხრა. დაიგუდო სამის დედა. მე ყოფას. დაიგუდო სამის დედა მოთხრა მის. ფუშენი არაც ხელს ეს მიყურე პოლკოვნიკო აცერ ხელს თუ არა წამოათრიეთ ეს დედა მოტყნული ამის. არ გინდოდა რა სახში. დედაში. ელექტროენერგიის მოწოდების აღდგენის შემდეგ რამე ცვლილება ხომ არ შეგიმჩნევია სერგო თეთრაძისთვის? ნაცემი იყო.
ძალიან მაგრად იყო ნაცემი. ფეხზე ვერ დგებოდა. შეხედე ამას. ნაცემია რა. მაგარი ნაცემია, შეხედე რას გავს. ქალბატონო გვანცა, მე მაინტერესებს, როგორ დასრულდა თქვენი მორიგეობა. მე და ლევანი სამსახურიდან იმ დღესვე დაგვითხოვეს. ოფიციალური მიზეზი არავის განუმარტავს ჩვენთვის, არაოფიციალური კი თავადაც მოგეხსენებათ. ადუცამულო სასამართლო, მინდა გითხრათ, რომ ის რასაც მოწმე ამბობს, მხოლოდ მისი ეჭვები და ვარაუდებია, რაც არცერთ მტკიცებულებას არ ემყარება. ყოფილა თუ არა შემთხვევა ტექნიკური ხარვეზის გამო დენი გათიშულა მერვე დაწესებულებაში? იცით, დენი თუ ქრებოდა, სადღაც 2-3 წამში გენერატორი თვითონ ავტომატურად ირთვებოდა, სწორედ ეს აღნიშნეწება. ზუსტად 2-3 წამში ირთვებოდა გენერატორი? დიახ. არ ყოფილა შემთხვევა, რომ 1 საათის განმავლობაში? არასოდეს არ მომხდარა. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ იყო ესეთ შემთხვევები. მე ვადასტურებ, რომ ჩემს იქ ყოფნის დროს ასეთი შემთხვევა არ ყოფილა. ჩვენ სხვა კითხვები არ აგვაქვს, ანუ გეცნობათ. ასეთ შემთხვევაში მოწმე თავისუფალია. მადლობა. პასუხსაგებ. მოგიწოდებ წესრიგისაკენ, გთხოვ დაიცვა წესრიგი. ბრალდების მხარეს თხოვ წარუდგინოს სასამართლოს მორიგი მოწმე. ვიძახებ მოწმეს სალომე შიხიაშვილს. მანდატურს თხოვ შემოიყვანოს მოწმე. თხოვთ წარუდგინეთ თავის სასამართლოს. სალომე შიხიაშვილი, ნომერ მერვე დაწესებულების სამეთვალყურეო ოთახის ინსპექტორი. ქალბატონო სალომე, ადასტურებთ თუ არა გამოძიებასთან მიცემულ ჩვენებას, სადაც წერთ: წინასწარ ვიცოდი დაწესებულებაში ელექტროენერგიის გამორთვის შესახებ. ვადასტურებ. ვიცოდი დენი, რომ უნდა გათიშულიყო. კითხვები არ დამისვამს. როცა ასეთი საქმეა, ჯობია კითხვები არ დასვა. ან უნდა გააკეთონ უარი თქვა. ვისგან იცოდით? ზვიადისგან. ვინ იყო ზვიადი და რა თანამდებობას იკავებდა? ბუღაძის ბიძაშვილი იყო. ზუსტად რა თანამდებობა ეკავა არავინ იცოდა, მაგრამ ყველა ემორჩილებოდა. ზვიადმა დამავალა ჩემი კოლეგებისთვის, გვანცესა და ლევანისთვის თვალი მედევნებინა. აქეთ მოდიან. აუ, მასალას რა უყოთ? ვერაფერს უზამთ. ჩაწერას ვერ ვასწრებთ. დაივიწყე. მონიტორიდან მოაშორე დროზე. მონიტორს მოცემი. ჩანაწერების აღდგენას სალომი მიხედავს. გვანცა, ბუღაძესთან. რა ხდება სალომე? იქ გაიგე. წაშალ. წაშალე. კი. კაიო. უკაცრავად ქალბატონო სალომე, და ახლა სად მუშაობთ? დღესაც იქ. გასაგებია. ბატონო მოსამართლე, კითხვა მაქვს. ბრძანეთ. ქალბატონო სალომე, თქვენ არ იცოდით რა თანამდებობას იკავებდა ზვიად კურტანიძე. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც ემორჩილებოდით მას. ბუღაძის ბიძაშვილი იყო. ეს იყო მისი თანამდებობა. ვალდებული ვიყავი შემესრულებინა. პიროვნება, ვინც გაიძულებდათ, რომ
შეგესრულებინათ ზუიადის მითითებები, შეგიძლიათ დაასახელოთ. ყველამ ვიცოდით, რომ ბუღაძის აზრს ზუიადი აშღერებდა. ზუსტ პასუხს ველოდები. დაასახელეთ ადამიანი, ვინც გითხრათ, რომ ვინმე ზვიად კურტანიძეს მითითებები ისე უნდა შეგესრულებინათ, თითქოს ეს ბუღაძისგან მოდიოდა. უბრალოდ ასე იყო. უბრალოდ ასე იყო. დიდი მადლობა. თუ კითხვები აღარ გაქვთ, ხოთმე თავისუფალი. ბატონო ვახტანგ, შეიძლება? მოდი ნუცა. ექსპერტიზიდან დარეკეს. მერე? ავთენტურიაო. ფირზე. დასკვნა როდის იქნებაო? დღესვე ასე დაგვირდნენ. კარგი ნუცა, მადლობა. შეგიძლიათ წახვიდე. არაფრის. ელენემ, ნატო ხომ არ არის ჩვენთან. კარგი, მე მალე მოვალ. გადაეცი, უშემო დარწავიდეს და მელოდოს. გამარჯობა. მოსამართლე უზნაძე ვარ. ინებეთ. Сахлыскен батуна вақты. Ки. თუ გამოიცოფ, რა მიიღო დღეს შენმა პატარა სეხნიამ სკოლაში? შენი სახის გამომეტყველები თუ ვიმსჯელებთ, ალბათ ათიანი. ოჩა. მოდი. ხო ნახე შენმა ქალიშვილმა და სიძემ რა ზღაპრული ტორტი მოგვარცვეს? ჩაის ხო დალევე ხა ჩვენთან ერთად? არა. ვახო, ცნება ხო არა გაქვს? აბა ნატუკასთან გინდო და ლაპარაკი. იყოს რა. მერე. თამასაც ბოდიში მოუხადე. მართლა ძალიან დავიღალე. მაშინე თუ ახო. ყველაფერი კარგად არის. ჩემთან ნურავი შემო. ც
წვევი. Შეიძლება ბატონო ვახტანგ. მოდი ნუცა. კალისტრატე კვინტრაძე დაბადებული 1970 წელს მცხოვრები ბარნოვის 27 ნომერში, რესტორან კრიმანჭულის მეპატრონე. ტელეფონის ნომერი წერია. რესტორან კრიმანჭულის მეპატრონე? დიახ. რამე ხომ არ გეშლება ნუცა? არა ბატონო ვახტანგ, ენგელსის ქუჩაზე სწორედ მას აქვს კერძო დეტექტივის ოფისი. ეხლა არის რესტორნის მეპატრონე ქალბატონ მაკა მიქავასთან ერთად. კალისტრატე კვინტრაძე. ეს მათი ნომრებია? დიახ. რატომ მიგები? კალისტრატე ვის გაქვია დღეს ბატონო ვახტანგ? ალბათ ბაბუის სახელი დაარქვეს. ისე კალეს ეძახიან. კარგი, ნუცა, გმადლობ, თავისუფალი ხარ, 10 წუთში პროცესი იწყება. არაფრის. Et passant, passant, je passe mon temps à les regarder penser. L'air pas pressé dans leur corps lésé. L'air passé se dévoile dans les pas sans se soucier. Mmh. Et suspicieuse à la vue, je perçois les yeux devant. Leur visage comme des mains qui me fait l'air répugnant de faire semblant. ბატონი მაკა ბრძანდებით? დიახ, მაკა ვარ. როგორ ბრძანდებით ბატონო მაკა? გმადლობთ კარგად. დაუკაცრავად ვინ ბრძანდებით? მე კალეს მეგობარი ვარ. ვახტანგი. მოსამართლე. მოხდა რამე? არა, ყველაფერი რიგზე. კალეს ვერ დაუკავშირდი. ამიტომ თქვენი შეწუხება მომიწია. არა, უშავს. თავისუფალ დროს როცა გამონახავს, გადაეცით ამ ნომერზე დამეკავშირდეს. კარგით გადავცემ. დიდად დამავალებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. რომელი საათია? ჩემი წილის გოდავინ არისო? მართლა, რომელი საათია? კალე რა კაციაო? კალის კაცია შუა დღემდე სძინავსო. შუა დღეა? ამასობაში ვინმე მოსამართლე ვახტანგმა დაურიგა კალის. კალის კიდევ სძინავს? სძინავს. როდის დავიგა? წამოვიდი და ეს მომაწოდეა. ჩემის. შხაპს არიღე? რაც უნდა ვაუზმებია. ახლა 3 დღე არ ყოფილი ვარ და არა. გერმე პასუხი. რას? ჩემი კალი რა კაციაო? მარტო ჩემიაო თუ? ჩემი კალი ის კაცია მაკა, ვინც ვალის გადახდა იცის. მომეცი მოსამართლის ნომერი. მოსამართლის ვალი გვაქვს? რამდენი?
ფულით არა სხვა ხასიათის ვალი მაქვს. გასაგებია ღირსების საკითხია. დიახ. აი ნომერი. გისმენთ. გამარჯობა ვახტანგ. გამარჯობა. კალე ვარ დაგირეკავს. ხო, კი, კი, გირეკავდი. ერთი წუთით. კალე საქმე მაქვს შენთან. შეძლებ დღეს ვე შემხვდე. შევხვდეთ? კი ბატონო. სად? თუნდაც რიყეზე. ხო, თან საქმეზე ვისაუბროთ, თან ცოტა გავისერნოთ. კარგი ვახტანგ, დროებით. კარგი. შვიდობა. არ ვიცი, ყველა არ დამირეკავდა. არ მიყვარს ასეთი ზარები, რაღაცნაირად მაშფალთებს. ვახტან. როგორ ახ? კარგი, ჯერ როგორ ხარ? მადლობა. რამდენი ხანი არ გვინახავს ერთად? კარგად გამოიყურე. დიდი მადლობა. სახლში როგორ ახ? რა გუშავს? რამდენიმე კითხვა მაქვს შენთან. გისმენ? რესტორანი საიდა? ტესტირება უნდა გავიარო. ყველაფერი უნდა ვიცოდე, სწორად გამიგებ. უნდა იცოდე საიდან ვიშოვე ფული. გამოიცა. შემიძლია დაგამშვიდო ვახტანგ. ერთი ნახევარი ჩემმა მეუღლემ ჩადო საქმეში. მემკვიდრეობით მიიღო ცხონებულებები ისგან. კერძო სახლის ოდოლში გავყიდეთ. მეორე ნახევარი? მეორე ნახევარი უაღრესად კონფიდენციალურ საქმეში მივიღე. ისი გამხელისუფლებაც არ არის, მაგრამ გარწმუნებ ვახტანგ, არც სისტემასთან, არც პოლიტიკასთან არაფერ შვაშია. ბანკირის პირად ცხოვრებაში მივიღე მონაწილეობა. მერე ამ ბანკირმა ძელვადიანი კრედიტი გამომიღო. ჩემი რესტორანი კრედიტს თავისუფლად ფარავს, მეც რჩება. გასაგებია. პირადმა საქმე მოგიყვა. ყოველსე. პირველ რიგში პირადმა საქმემ, თუმცა შეიძლება საზოგადოს დაერქვას ამ საქმეს. პროცესი მიმოს. მოსმენები. თვალთვალი. საიდან? მარტო შენ ხო არ ხარ ასეთ ვითარებაში? ვისე? ქალიშვილზე. დაოჯახებულია ვახტანგ? კი. ქმარშვილი ყავს. ორი შვილი. უფროსი ბიჭი სკოლაში დადის. გოგო საბავშვო ბაღში. სიძე რას წარმოადგენს? ბიზნესმენი. წირე საშუალო თუ დიდი? დიდს ვერ ვეტყვი, ვერც მცირე, საშუალო. რა ბიზნესი? ეთყეთ ვარცდები. დისკი შენ არ აქვს?
სხვას ვერავის ვენდობი. ხდები ალბათ, რასაც გულისხმობ. წამოდიგავი შეიძლება. დისკი ვინ გადმოგცა ხოლმე? კოტემ ჩემმა ჯგუფელმა. უზენაიში რო იყო. კი. ახლა რა საქმე აქვს? კერძო საადვოკატო კომპანია აქვს. ერთი უხერხული კითხვაც უნდა დაგესო. შენ ნახე. კალე, კარგად მიცნობ, მე არ ვარ სუსტი ადამიანი. მაგრამ ეტყობა ყველაფერს თავის საზღვარი აქვს. ვერ ნახე. ვერც ნახა. არზრუნებული ხარ ავთენტურობაში. ავთენტურია. ექსპერტიზაზე გავატარე. მინდოდა შულს კულტურულად დავლაპარაკებოდი. ორჯერ ვცადე, მაგრამ არ გამომივიდა. ერთი ორი დღე უნდა მომცე. და მერე მე გაგაგებინე, ღირს თუ არა დალაპარაკება. არა, დალაპარაკება აუცილებელია. სხვანაირად თვალებში ვერ ჩამხედავ გული გამისკდება. რას გავხარ შეჩემა, რას გავხარ? ეს როგორ შემოხვედი, ბა? სტახანოველი ხარ, ბიჭო. ეს როგორ მოხვედი, ბიჭო? ეს უდაგენს რა, ჩონბე, ღია გაქ, ბიჭო, კარე. კალე, ისევ საქმეში ხარ?
აბა, გაახარე, ჩომბე. დნება, მაყუთი? დნება, დნება, ჩომბე. სუტაჩნი გინდა? ოციყოს, ჩომბეშია, კუჭი და მომისმინე. ის ძველი გასატები ხო გაქვს კიდე? ხო, როგორ არა? სკოლკა. როგორც იყო 23. აკარტატეკა? სახრანილ. ჩომბეს ნაეს ვაუდინო. კოტე რო იყო ზანაში, პონიში? კოტე? კოტე, კოტე. ტომარაძე. ო. მაგის დისკი ხო გაქვს? ო. დააქნია? დააქნიეს, დააქნიეს. მომისმინე. ეხა კერძო საათო გადოფირმა აქვს. მანქანაში ჩაჯდები. აი ამის ამარზე მიხო. ეგერ. ოფისში შემსვლელი, გამომსვლელი ყველა უნდა ჩააკარტო ჩო ბიჭო. შენი ფასა ჩხაკუნობს კიდე? ჩხაკუნობს ბიჭო, ისე ჩხაკუნობს. очень хорошо. მომისმინე, მანქანაში ისაუზმო. ისადინე, იუახშმე. ვა. აი ეს ზახოჩცე პისეც? პამპერს ამოისმო, ჯიგარო, პამპერს. წვირია თუ? აი ჩომბე, ჩომბე, ჩომბე. სამი დღისა, დაშევიდნე მოძი. კალეჯან, ისევ კულტურნე იძლევს მაყუც. უფ, ვოტ უაჟაიო. ჯერჯერობით ეს არის, მიდი დისკები მომიტანე, მიდი. ეხლა მე. მიყვარს აკაურობა ჩომბე. აი, შენ ძისკი. ახალი ლეპტოპი გაქვს ჩომბე? კი, როგორ? ეს რა არის? არაშობი ხო კიდე? ხედავ რა ქალია. ბიჭო, კალმისტარი არ დაგრჩეს. აი და ნაპამიც. მიდი, მიდი რა ჩვენ ეს არის. გასაღები მანდატორი. ო, ვრემე ძენგი. ბიჭო. ტელეფონი დაგჭა. ვაიმე, ვაი. მადლობ. ვიძახებ მოწმეს ვასილ ჯალიაშვილს. მანდატურს თხოვ შემოიყვანოს ვასილ ჯალიაშვილი. მოახსენეთ სასამართლოს სად მუშაობდით და რა პოზიციას იკავებდით სამსახურში 2011 წელს. კუდჩა. რას ნიშნავს კუდი? ყველა ვიცის რას ნიშნავს კუდი. მე ვიცი რას ნიშნავს კუდი. ახლა კი გთხოვთ. გვითხარი თქვენი სამსახურის დასახელება ისე, რომ სასამართლოსთვისაც გასაგები იყოს. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის პროგრამისტი და ღრმა დაშიფვრის ოფიცერი ვასილ ჯალიაშვილი. ასე უფრო გასაგებია? გასაგებია, ბატონო ვასილ. შეგიძლიათ ვასკათი მომართ. ბატონო ვასილ. მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ იმყოფებით სასამართლოს სხდომაზე. წესრიგის დარღვევის ან სასამართლოსთვის უპატივცემლობის შემთხვევაში შეიძლება დაგეკისროთ ფულადი ჯარიმა. ბატონო ვასილ, თქვენთვის გასაგებია, რაც ახლა ვთქვი. დიახ, გასაგებია, ახალი ჯარიმა ნამდვილად არ მჭირდება. ბატონო ვასილ, გასაგებია. კორექტულად თუ შეიძლება. დიახ. თქვა. განაგძეთ ქალბატონო პროკურორო. ბატონო ვასილ, მოახსენეთ სასამართლოს რა შედიოდა თქვენს უშუალო მოვალეობაში. სათვალთვალო ობიექტების კომპიუტერებში შეღწევა, ინფორმაციის წამოღება, გაშიფრვა, კომპიუტერების ზომბირება, სათვალთვალო ობიექტის სახელით სხვადასხვა ოპერაციების ჩატარება. ნუ, ბევრი
ჯამი შედიოდა ჩემოვალეობაში და ყოველას სხვადასხვანაირი მიდგომა სჭირდებოდა. Ну, კარგად მოგეხსენებათ, რომ ამისთვის სამსახურეობრივი სტანდარტული პროტოკოლები ნამდვილად არ გამოდგებოდა. ჩვენ კიდე აქ ხარ? ხო, მოხედი. მოვედი კი არა სიკვდილს გადაგარჩინე. რა სიკვდილში ხო არა გაგშენ მოიცა? ნუ ცოტაც და გაგუდური დამხვდებოდ. რაჭან დაბაგინდა? აი კეტები მინდა რომ გადაყარო რა. აუ მოდიც რას გეტყვი? იდი ნახუი, მოხედი, გამოძინებული, გაპარსული და მორალს მიკითხავ ბლად. მესამე დღე აგზიო რექსონა მგონიათ ხო? მორალს კი არ გეკითხავ პროსტა გაფრთხილებ რა. ხო იცი როგორც ხდება ხოლმე. მალე შენი კეტები სრულწლოვანი გახდება და არ გაგიკვირდეს სახლი და რო წავა. ცოლს მოიყვანს. სხვაგან გადავა საცხოვრებლად. გთხოვთ. კარგად დაფიქრდით და გვიპასუხეთ. რა იცით სერგო თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით? მოპოვებული ინფორმაციის შესახებ და საერთოდ როგორ მოხდა ამ ინფორმაციის მოპოვება თეთრაძის კომპიუტერიდან? არაფერი არ მოუღია თეთრაძის კომპიუტერიდან, ყველაფერი ჩვენი გაკეთებული იყო. მოდიხე? თეთა არ მოუტყანი რა. იმიშვი. არა როგორ ჩემ კეთებს ზერას ამბობდი? შულიშულები როდის ეყოლება ძალიან მაინტერესებს. კაი, ბოდიში ხო. იქა ჩემ შულს ჩაოცნობე. ეს გაკეთებულს ყველაფერს. ო ბოდიში, ბოდიში, მარ ძალიან ყარხარ, აღარ შემიძლია. მუშავე სამი დღე გადაბმულა და ყროლდები ნახოთ. ვა, დიდება შენ გამოჩინეს რა, ხომ შეიძლება ხო? სტაროვა ბოს. ბზანდა. ანჯარა მაინც გამოვაღეთ რა, გჭირთ. პანჯარა არ გვაქვს. ო, კიდე გადახარო? აბა. სატყუ არა გადაყლაპა. და ვინ გადააყლაპა? ფასკამ. აი შენ მაკეტებს თუ არ გადაყრი, მე ვიცი რასაც გადაგაყლაპებ, კიდე ლასკა. შეიძლება ყველა ამ ჩემ კეტებს რა. ყრალი. მოყევი, მოყევი. კაროჩე ტროიანი ფოტოებში ჩაუშიფრეთ, როგორც შენ თქვი ისე. არა, არც ერთ სატყუარაზე არ წამოვეგო, არც შიშველანჯელინაზე, არც ჩორენაზე, არც მოტოციკლეზე, არც ტანკზე და აი, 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 ბოლოს რა მოხდა ის მოკლე? ბოლოს რა მოხდა და რაზე წამოვეგო ბოლოს? ბოლოს ამი დღე აქ ვიმუშავდა 24 საათის განმავლობაში. კაროჩე, ბოლოს როცა ჯიმი სახში იჯდა და ფიქრობდა, რომელი შამპუნით აიკაფებინა აბაზანა? რომელი ფილმი შეერჩია? კუშინდელის აღამოსთვის და კიდევ იმაზე ფიქრობდა თუ გავიგე, გავიგე, გავიგე რომ პრემია შენ გეკითხვის. მერე, მერე. მადლობა. სწორედ ამის მოსმენა მითხოთ. ვასკა ამ დროს იჯდა კომპიუტერთან თავისთან. თავს რედბულით იწამლავდა და ფიქრობდა. როგორ გამოვიჭერდით ჩამოწერილ პოლკოვნიკს, ორი ომის ვეტერანს? ისე არა. როგორც თქვენი ფიქრეთ, რაღაც 18 წლის ბიჭების სატყუარა ტიტელი განაგოგოები და ქალები, რამე ცოტა სერიოზული გჭირდებოდა, ხო ასე? ასეა. მოვიძიე სტატიები, ინფორმაციები მაკედონელზე, კეისარზე და ჰანიბალზე. შევქმენი საიტი, ავტვირთე ეს ინფორმაცია ომებზე, ომის სქემებზე და ამ სქემებში ჩაუშვი ჩვენი ტროიანი. და მოეკო. ანუ კაუჩზე. თუ ადგება განახებ რაზეცა. ჭკვიანი ბიჭი ხარ შენ. მოდი აქ. ბატონო ლექსო, თქვენ ახლა იმყოფებით მის კომპიუტერში და მისი სახელი შეგიძლიათ მიწეროთ თუნდაც ვლადიმერ პუტინს. დაბრძანდით. ვა. პუტინს არა, მაგრამ მე ვიცი რა გავაკეთებ. და რა იყო ამ ოპერაციების მიზანი? მიზანი იყო რომ პოლკოვნიკი თეთრაძე გამოგვეყვანა როგორც ქვეყნის მოღალატე, ისე რომ თითქოს უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებზე მუშაობდა. მალადეც, ვასკა, მალადეც. აუცილებლად მოახსენებ მინისტრს შენი დამსახურების შესახებ. მადლობა. ეხა ესენი ჩამიწერე ყველა ერთად. ფლეშკაზე, ხო? ხო იცი როგორ უყარდ? ზევით ამას რა უყურებენ? მოვალ მალე.
Fleshko, fleshko. Ughurebin zert. Srulin sakartvelo 24 saatis garmavlobashi. Shima ops, shima ops, shima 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 ops. Გვითხარი თეთრაძის სახელით კიდევ რა სახის ოპერაციებს ახორციელებთ? როდა კონკრეტოდ შეიძლება? შემიძლია. აი მაგალითად მიპასუხეთ. წერილების შინაარს თქვენ ადგენდით? არა, არა, როგორ გეკადრებათ? შინაარსი უკვე მოგochondა, დაწერილი ლექსოს მოგochondა ხოლმე. და ლექსოს ვინ ავალებდა? ქალბატონო მაგდა. ადი ცოტა. მა. ბატონო ვასილ. 17 ფამილიარობის გარეშე თუ შეიძლება. განაგზეთ ქალბატონო პროკურორო. ხოლო თამით შემოიფარგლებოდა თქვენი როლი სერგო თეთრაძის საქმესთან დაკავშირებით? არა. ჩვენ ხმის ჩანაწერებსაც ვაყალპებდით. სატელეფონო, Skype-ი. ისე მართლა მაგარი რაღაცა. რაც არ გიბაზრია იმას რო გასმენინებენ. ანუ ყალფ აუდიო ჩანაწერებსაც ქმნიდით, ხო? შეიძლება ასე თქოს. აუსმინეთ აბა ახ. მიდი აბა. ოპა, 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 ოპა. აი მან, დაიჭირე? ოკეი. ეგარი? ხო, ხო, ეგარი. აი მან ჩასო. კავში ხა? Всё. ა რა დავარ ფაილს? ენვერი, ენვერი. ენვერი არა გულიო, მე გადავები შეჭი. ეს გეღადავები, კაცო, რასაც გეუნები გააკეთე რა. გასაგებია ბატონო ვასილ. თქვენ ოღირსებავ. ბრალდებას აღარ აქვს კითხვები მოწმესთან. დაცვის ხარეს შეუძლია დაკითხოს მოწმე. მადლობთ. ბატონო ვასილ, უშუალოდ შინაგან საქმეთა მინისტრისგან ოდესმე თუ მიგიღიათ მსგავსი დავალება. არა, პირადად არც შეხვედრილ ვარ. სასიამოვნო. გასაგებია. მაშინ გაგვიმარტეთ. რას ნიშნავს, როდესაც ახსენებთ სიტყვას ზემოთ? ზემოთ? გულისხმობ ჩვენს ზემოთ. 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 მეტი შეკითხვა არ გვაქვს. მადლობთ. ბატონო ვასილ, მინდა განგიმარტოთ, რომ თქვენს მიერ წარმოთქმული ნებისმიერი ორაზროვანი ფრაზა შესაძლოა თქვენთვისვე საზიანო მნიშვნელობით იყოს აღქმული. როგორც ბრალდების, ასევე დაცვის მხარის ინტერესები ამ შემთხვევაში ერთმანეთს დაემთხვა. ამიტომ მეც მინდა გკითხოთ, რას გულისხმობდით, როცა ამბობდით სიტყვას ზემოთ? ზემოთ, ბატონო მოსამართლე. ზემ, ეჩუმე დარბაზში. ო, ყელში მაქო ყვე ამათი ყველაფერი. არა, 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 დღესვე უნდა მოგჩვით, ბიჭო, სასტრაფოა, რა გჭირთე? დღესვე. ეხლა ძალიან მალე ესენი გადაიტანეთ ჩიპებზე და კუდის ბიჭებს უნდა დაურიგოთ. თან ჩვენ გველოდებიან, ოპერაციაზე არიან, მალე რა. დავიდა შენ. დავიდა. შენ თავ გვაქვსა, ბიჭო. ო ფლეშკა დაცეთ მე რა გეხვეწები. სალამ მოუძებნო. მან ნახე სადმე ეგრება, ოი. დიახ ბატონო მიხეილ. კი, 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 კი. რამდენიმე წუთიც და დიახ. კარგი. მალე, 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 მალე. მიდი რა, მიდი, მიდი და. აი ბატონო გიორგი, იქეთ ოთახში ვიპოვეთ. პროცესორ წამოი. თუ კითხვები აღარ გაქვთ, მოწმე თავისუფალი. თავისუფალი ბრძანდებით. რესტარტი, რესტარტი. სიჩუმე დარბაზში. დედა ვისი პირადი ერთობა.
სიჩუმე დარბაში. საერთაშორისო მასხარები ხარ. ვერცო, შენება გაჩენ. ალბათონო დაბზანდით თუ შეიძლება. დიდი და პატარა არის. იმიტომ ზიხარ მან. ბრალდების მხარე მოწმეთ იძახებს ლექსო კანკავას. მანდატურს თხოვ შემოიყვანოს მოწმე. ბრალდების ხარეს შეუძლია დაიწყოს მოწმის დაკითხვა. ბატონო ლექსო, რა თანამდებობა გეკავათ და რა შედიოდა თქვენს უშუალო მოვალეობაში? მუშაობდი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ღრმა დაშიფრისა და პროგრამული უსაფრთხოების ჯგუფის ხელმძღვანელად. ჯგუფს ევალებოდა თვალთვალი, ინფორმაციის მოპოვება და შეგროვება და მე მევალებოდა ჩემი ჯგუფისთვის ამოცანების და მითითებების დასმა და ამ ამოცანების შესრულების გაკონტროლება. გასაგებია. ბატონო ლექსო, გვიპასუხეთ. პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებთან, ფარულ ჩანაწერებთან, ან მიყურადების მასალებთან თუ ქონიათ საქმე? დიახ, ფარული კამერების ჩანაწერები მოდიოდა ჩვენთან. ჩვენ მათ შიფრავდით, ვაარქივებდით. და ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი ვიყავი მე. ვის განხებულობდით დავალებებს და ვის აბარებდით ანგარიშს? დავალებებს ღებულობდი უშუალოდ მინისტრისგან და შესაბამისად მასალებსაც გადავცემდი მას. თავი შეიკავეთ ხმაურისგან. მასალებში რას გულისხმობთ? ყველაფერს, რასაც ჩვენ ვაკეთებდით. ძირითადად კომპრომატები. პირადი ცხოვრების სამსახველი ვინ ვისთან სად ხო ხდებით? ჩვენ ამას შემდეგ ვაარქივებდით და შემდეგ უკვე მიდიოდა მინისტრთან. ფარულ ჩანაწერებში აქცენტი ვიზზე კეთდებოდა? ძირითადად ოპოზიციაზე, ჟურნალისტებზე, ბიზნესმენებზე, პოლიტიკოსებზე, მთავრობის წევრებზე, ყველაზე. რა მოცულობის არქივზეა საუბარი? ათასობით ფაილზეა საუბარი. დააზუსტეთ თუ შეიძლება. 15-20000 შეიძლება მეტი. ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ყოველდღიურად იზრდებოდა რაოდენობა. ბატონო ლექსო, ფარულ კამერებს თქვენ ამონტაჟებდით? ამისთვის ცალკე ჯგუფი არსებობდა. სად იყო დამონტაჟებული ეს კამერები? ოფისებში, კაბინეტებში, რესტორნებში, სასტუმროებში, ლიფტებში, სათვალთვალო ობიექტის საცხოვრებელ სახლებში, კონსპირაციულ ბინებში, არ ვიცი, ყველგან. ბატონო ლექსო, თქვენ ახსენეთ, რომ მინისტრთან პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები მიქონდათ, ხომ ასეა? დიახ. გვიპასუხეთ, რა იწვევდა მის განსაკუთრებულ ინტერესს და რა მიზანს სემსახურებოდა ამ კადრების მოპოვება და შენახვა? ქვეყანა ასე იმართებოდა. მე მინისტრთან მიმქონდა, მინისტრს იმასთან, ვინც ქვეყანას აკონტროლებდა. უილია! პრეზიდენტი. ვინ არის ეს ვატყურო? ცხოვრებაში პირველად ხედავ. კონკრეტული ფაქტები დადოს. ბატონო ლექსო, თქვენ საიდან იცით, რომ აი ეს მასალები პრეზიდენტთან მიქონდათ? ირადად მინისტრს აქვს ჩემთან ნათქვამი, რომ სასწრაფო ჭირდებოდა კადრები პრეზიდენტისთვის გადასაცემად და რამდენჯერმე მათ სატელეფონო საუბარსაც შევესწარ. თავი შეიკავეთ ემოციისგან. ბატონო ლექსო, ესე იგი თქვენ ადასტურებთ, რომ პირადად დასწრები ხართ ლაპარაკს მინისტრსა და პრეზიდენტს შორის ამ მასალების დაობაზე? დიახ, სატელეფონო საუბარს. კიდევ ვინმეს თუ აძლევდით ამ მასალებს? არა, პირადად მინისტრს გადავცემდი. სულ. ბრალდებას აღარ აქვს კითხვები მოწმეს. დაცვის მხარეს შეუძლია დაუსვას კითხვები მოწმეს. მადლობთ თქვენო ღირსება. ბატონო ლექსო, ვინ იყო თქვენი უშუალო ხელმძღვანელი? ჩემი უშუალო ხელმძღვანელი იყო დემნა ახალაძე. ლექსო. კარგით. ხართ უკაცრავად. ბატონო დემნა, დაბრძანდით. ბატონო ლექსო,
რამთ კიცებულებები დაადასტურებთ იმ ფაქტს, რომ თქვენ უშუალოდ მინისტრისგან, კონკრეტულად მინისტრისგან იღებდით ამ დავალებებს. თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ მინისტრის მისაღებში დამონტაჟებული კამერის ჩანაწერები, სადაც ნახავთ, რომ მე ხშირად სტუმრობდი მას. ბატონო ლექსო, თქვენ ხომ არ დაამატებთ რაიმეს? ბატონო ლექსო, მე მინდა გკითხოთ. თქვენ შტატიანი თანამშრომელი ბრძანდებოდით? დიახ, ხელფასს ვიღებდი ჩვეულებრივ. გაფორმებული ვიყავი. ხელზე იღებდით თუ გერიცხებოდათ? ბანკის ანგარიშზე გერიცხებოდა. ბატონო ლექსო, ხომ არ არსებობს რაიმე უწყება, სადაც თქვენი ხელფასის აღებაზე ფიქსირდება თქვენი ფაქსიმილე? დიახ, ალბათ იქნება, მომიწერია ხელი. ხომ არ გეუბნებათ რაიმეს შემდეგი სახელი და გვარი? ვასილ ჯალიაშვილი, მეტსახელად ვასკა. დიახ, ვიცნობ. ჩემი ჯგუფის წევრი იყო. თუ აღარ არსებობს დამატებითი კითხვა, მოწმე თავისუფალია. კარგად ბრძანდებოდეთ. Thank you.